ეგერ რაღაც ახალი შენდება ბაზრობის პარაცხლიას ბაზრობის გამtildeება უნდა თქო ხო და იქ გადასახდელი მაინც იქნება აბა იმ ხელა შენობა ჩვენი გულისთვის კი არ წამოჭიმავ და ის კაცი და ჩვენ აი ამოდენა საქონლი სად შევიდეთ იქ და როგორ მიხადოთ 250 შეგიყვანთ თუ იქით ბაზრობებში ჩვენ უთხარით უარი იმიტომ რომ ბაზრობებში როგორ უნდა შევიდეთ ერთი ჯერ ერთი და აქ არ არის ამის გაყიდვა არაფრის და მეორე და ამდენი გადასახადი რო გქონდეს მაშინ აქ დავდგებით? ყველაფერს გაგიჭედებთ, ამოგიდგებით თქვენ. ამაზე მადლობა, მაგრამ სიტყვები რა თმინდა, ახლა სხვა სწოულობენ. ეს გითხრა იქ ერთხელ შეკრება იყო საკრებულოს თავმჯდომარე იყო, პასუხის მგებელმა ხალხმა გითხრა. თორემ უბრალო მარავინ, სარია იყო, ქოჩუა იყო, ღადუა იყო, თოდუა იყო და ასეთი პირობა მოქცეს. ყველაფერში დაგეხმარებით, ნაწილი კი არ იმარა. მაინც იმ გერში ყველა დავეკლით და ისე მდგომარეობაში ვარ ხალხი ყველა მინისტრები ცეცხლი აღიქეთ ოფიციალური გაფრთხილება არ მოგცულია იმიტომ რომ მაინც და მაინც არ ვარ მე წინ გასული ჩემს იმაზე ვარ აივანზე რასაც ქვია მაგრამ ოფიციალური გაფრთხილება რო არისო ისე ყველა გაფრთხილეს რა გარემო ვაჭრობა რომ არ შეიძლებოდა და გამომდინარე აქედან კანონს უნდა დაემორჩილო მე გამაფრთხილებას მივიღე გაფრთხილება და შევიწევი შიგნით და როგორც მაღაზია ისე დადგები ვერ უკ